რა თქო, სულ არ იცი მომხედე ძმა. ახლა გვჭირდება სემონ ტანჯულასნაირი მასტი და სისხლები გეტევი ერთმანეთსო ბიჭო. ხო. რაღაცა რესურს, რაღაცა უარყოფითი. ჯერ ბიჭო მასტი რა უარყოფითია, ყველაფერში სისხლიც უარყოფითია აქ ბიჭო. ხო, ვიძე უნდა იყოს ტანჯულასნაირი, ა? ბიჭო, მაგნაირ კომანდას მეც ვიცნობ, მაგრამ სისხლი გედეისხასო ძმა. სასმელს არ უნდა სვავდესო. ტატუ არ უნდა ქონდეს გაკეთებული და კარგად უნდა ცხოვრობდეს და პლანს არ უნდა ეწეროდეს. რა არავის არ ვიცნობ მაგნაირ ძმა მე. კაი, შლონი, ერთი წამი დაგირეკავ ცოტა ხანში. რა იყო სიმონ პლანჭის რა ჩემი ძმაკაცი ხო აწევს სიმონ საავადმყოფოში და სიკვდილ სიცოცხლის ამბავს ყველაფერთვის შენ აბოზვა რა ბოშა შენე სიმონ ღლიცინებ ყენა. კაი ხო, ბოდიში. კაი ძმაო, რა უნდა მოუვიდე საავადმყოფოშია. ისე რა იდიოტია, ხელი როგორ გაიჭრა. მაგა ისე შენ აბო და ის კიდე მჭირდება რაღაცა კლე სისხლი სიმონ გაკიკვე რაღა ის სისხლი აი ვიღაცა გავსისხლე ორი ესხლი და მუტუტი ერთმანეთში სიმონ შენ აბას გიცავა სახლში გავდივარ ტუალეტში მინდა მაგრა. გამარჯობა. Доброе утро. გამარჯობათ, აი მეც მოვედი. ძალიან კარგი. ახლავე გამოვარ ჩემი მეუღლე და დეგელაპარაკებათ. დაბრუნდა ოჯახის უფროსი, აღარს აღარ წავედი რა. მოგზარა ძმა. რა პარავ ამ სასისქელს? მითხარი და მოგცემ. ვინამ ძმა, შენ მე სულელი ხო არა. შენ ვირთხის წაღებული შენ მე მეორედ გააკონტროლე ძმაო სიტყვები და ეს. ვეღარ. პივას ხო არ მიირთმევთ? არა, გმადლობთ, საქმეზე ვარ. შემო სალიეთელი ხართ ხომ თქვენ? არა, მე მეუღლე მყავდა მორთქუთიდან. მყავდა? ღმერთმა გაგვინაცვლა მაშინ რა. აბა ბრძანდით გენაცვალე, ჩემი მეუღლე გამოვა ახლავე და აქ ვილაპარაკებთ. გამარჯობა რა, რა ხდება მოხალე, ხო მშვიდობა? კი, მშვიდობა არის. აგე რა, გამყიდველი უნდა ევიყვანოთ. აბა, საღა შეუძლია ახლა უნდა სამდენი. მამა ვაცხონე შენ ლოდა კუდრიაში. მამა ვაცხონე. რამე, თქვენ თუ ვერ შეთანხმდებით მერე შეაჭემა მაღაზია მაქვს 14-12-ზე. ჩვენ აქ იყვანთ რა, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე გაწყდა წინში, საერთოდ ვეღარ იცნის ჩემთვის რა. მე ვიცი, მე ვიცი, ყველასთვის მე ვიცი, მე ვიცი, საჭირო არის. წადი. კარბას ხო არ გესიამოვნებათ, ეს არ შემოგთავაზებთ ახლა აბა. კარგით მაშინ. ამობრძანდი გენაცვალე. ამობრძანდი. სახლში ვილაპარაკოთ. რატო არ გინდათ დღეს ვარჯიში ბიჭო? თქვენ მოგიტანთ. რა კაი არის. გამარჯობათ. გამარჯობათ. გამოსასვლელად წავედი უბრალოდ ტაძარსმენების კარატესთან გავითიშე და დამიძინა და ვერ მოვედი. არა უშავს, თქვენ სისხლი ვერ შოვეთ, ხო? რა უთხრა ლუისაში? არა უშავს, თუ ვერ იშოვეთ, დაზღვევის ხარჯებში შევიტან თანხას. აა, გადარჩა. კი, გადარჩა, კარგად არის, შეგიძლიათ ნახოთ. თან ჩემი ტელეფონი აქვს და იქნებ რომ გამოვართვათ. შევიდი, ხო? კი, შებრძანდით. მე აღარ ვაგივარ. მესმის ხო? ხო, შენა ბიჭო, ხო? კაი არის ზღვაზე. მაგარი ხო? ბიჭო, რა ვარი გოგო მეიყვანა შენმა ბავშვმა? ხო? სა, ტოპია ქედადი ჩამოჯმული რა ვიცი მე. აბა ჩემს რა მაგა ბიჭო? ხო, და რას არის ხლე? მე კი არ მომიკითხავს. არა, არა, გადავრჩი მაგრასი. მაგრად არასა იმენა მესიჯი მიმქონა ჩემი დედავადი. ხო? ა? არა, ჩემი ბიჭო, პირველი მაინც მე გაგიდებ ბეჭდზე რო იცოდე. ხო, უეჭველი. კაი, დევეშვი სიმონ და ეს ბევრი არ ქან ჩვენ რო გიხსნის. წყლაში ჩემ ასაკში ხარ. კაი, დავაი ბაშონო, დავაი. ო, კაი, კაი, დავაი, მიდი, ვეღარც ლაპარაკობს ჩემი წესი. კი, რაღაცამ გადაჩენას იმან. გაიხარეთ, მე კი არაფერი მახსოვს ჩემ. იმენი. რა უნდა გახსოვდეს, ჩვენ ხე დაგვწყვიტე იქ რა. ჩვენ რა, მე ძმა, მე მნერვიულებდი და ვიყავი ერთ თამბახში და ერთ პლანჭეს დავაგლიჯავ თავ და დავამტვევ თავ პისო. რაზე შეჩემ? ის ძმაო, ბღავიც ყველაფერზე ნებისმიერ რაღაცაზე მოდი წამები ერთი ლიტრა სიმონ დამისვლა ფეხები. ვით ადამიანის ტილი, ვიდრე დანენებას ნიშნავდეს და იმას არაფერი. ნერვებზე ვარ ყველანაირად. ობი. რა გინდა? მოდი ერთი ზუთის მოგვეს გავის. რა გინდა გაგჭირს ჩემ ესე მამაპიჭა შე. შენ მაგ გიტყვი. აბა ვინ ჩამპარსა შე ჩემ? შენ შე ხო? როგორ ხარ? რავი ქურდულიც. ექიმს ვესაუბრე და შეგიძლია წახვიდე, ყველაფერი კარგად არის. უბრალოდ ყველა მითითება უნდა შეასრულო. მე ვაპასუხებ გებელდი. ბაზარი არა, წავალ ხო. ამას მე ამას ნახე რა უქნა მე ამას. ოღონდ ჩემი ტელეფონი დამიბრუნე რა აქვთ ხო? კაი, დაიგო, ჩაგირიცხავ იმ ლარიანს იმ. გამევიდა ცოტა ხანში. ჯიგარია ის რა გინდეს. შა ბიჭო შიქუ აგ. არა. ლუიზა ბიცოლა! ლუიზა ბიცოლა! ბატონო, მოდი ბატონო, ცხრიალე, მოდით აქ დაგახედოთ, მოდით, მოდით. მოდით, მოდით, მობრძანდეთ, ბავშვმა თუ არ იცის, სად უნდა მივიდეს, ე? გაიხარეთ ბავშვებო. ბავშვს რას მოატყუებ? ბავშვს რას მოატყუებ? აბა, აბა, აბა რა გვინდა? ერთი სულთანჯიკიძეს უზი რა გვინდა? ხო, კიდე, აბა, კი, კი, კიდე. ორი ცალი მიწის თხილი. ხო, ორი ცალი მიწის თხილი გვინდა. და ბებიან დაგვაბარა სარეცხის ფხვნილი. სარეცხის, აბა რა იმ? აბა რა. საზამთროც ხომ არ გვეყიდა? არა, არა, პაწუა, რა საზამთრო? შრა ამდენი არის, არ დაიწამოთ შენი ჭირიმე ერთი. ამის ნდობა შეიძლება, კაცო, როდის რას მოათრემენ, კი ვერ გეიგე. ეს გამამართვით, ეს ერთი ცალი გვინდოდა. ეს გამამართვი ბიჭი ხარ შენე? ეს გამამართვი მოდი აქა. ხო, წადით ახლა ითამაშეთ ეს წრეში ბურთი. სამიჩკებზე და მოდით ახანა იყიდეთ მან. ნახვამდის. კარგად იყავ, ფულს ბებიას გამოვართმევ. კარგად იყავ. ბავშვს რას მოატყუებ, რას გამოაპარებ? ზუსტად იცი სად უნდა მივიდეს და ვისთან. კარგად ბავშვებო, კარგად. კარგად შვილო, კარგად. ეს ახალგაზრდობა თუ მოგცემენ კიდე პატარა რაღაც ახალის რა. მოდი რა ერთით, თქვენი ნომერი რო ჩამაწერიოთ რა. რატომ უნდა ჩაგაწერინოთ? კოლეგნები რო ვართ თუ არა? მე მთელი საქართველოს ნომერი მაქვს ტელეფონზე. კაი, მეტი ერთი ნახევარი კილო სასისქი ამეწონეთ რა. ერთი ეგ უარგა ჩემ ძმას. ნისიეთ რო წავიღო, თუ ნისია, ე მისია, სხვისია რა. სულ გიყიდით მთელ მაღაზიას, მაგრამ აბა მერე სად ვიმუშავებთ? ნუ გზადი. მამინდა პროსტატის წამალი დადიოს არ დაავიწყდესო. წადი ბიჭი, წადი ჩემ, მაშ ერთი ჩემ მაიმუნებო ასე უთხარი, მამინდა აღარ ჭირდება მაგი ნუ გზარას. ინდაურებს დაალევი თქო. მაიმუნი არის ეს. პატარა წყალკანალის პრობლემები იყო და. ია და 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 და. კობა, მოდი რა წამომყევი? აპა, შენც არ მამოვიდე ტანჯულა. არ ხსნი ის იმ. ბიჭო. ფეიქს არ მოვკითხივარ, ხო? იას. ფეიქს? არა ძმა, არანაირია, რაც მოგიკითხავს. ბაზარი არ არის იმ. ბიჭო, წეხა ნახა იქანა სანამ შენ შემოხვიდოდი იმ. ფიქრობ ჩემთვის იმ რა საქმე მქონდას. ბარემ აქანა ვარ, სიმონ, მოსული ვარ საავადმყოფოში. გეიკეთე ბეწვის ჩაბრუნების ოპერაცია ამეიგდეს იმაზე, ჩემ როდის მოხვდები მე აქანა კიდე? აუ, ელემენტარულს ვერ შენ ძმა, შენ დილიდან პივასა დაწყებ და იმას დააყოლებს იმ ყავებს და ატეხავ და მაქსიმუმ მაგნაირ საქციელით დღეს საღამოს ძმა, ან გამთენიას გოდოუდებენ. რა იყო შენ თარსო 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 რაღაც თარსო ჩემ ალა ჩემ ეტე დავატირე. რა გამევიარე კაცმა იმ ისე ბიჭო. რაღაცა მჭირს იმ პივა დავლიე იმ. ყავა დავაყოლე ზეიდან. ერთი პაჩკა სიგარეტი მაქვს დილიდან მოწეული სიმონ. არ გახსნას. რაღაცა. რაღაცა ჩემი. შაურმა ტოპია. ბაზი შენ ეგო შაურმა. შაურმა გამახსნევინებს სიმონ. იეს. შაურმა მინდა უეჭველი უნდა ბიჭო. რანაირი ბედი მაქვს იმ. პარსეთ დღეში მოახსენებს იმ. ფულის იმ, საბუთების იმ, ერთი ორი ჩაღრა რაღაცა კიდე. ერთი დანა მქონდა ძალიან თესლი სიმონის დემენანა, პენდენები ჩემი დედა. რას ვაკეთებ არასწორად? რას ვაკეთებ არასწორად? რას ვაკეთებ არასწორად? იოპტო იუმაზე. რას ვაკეთებ არასწორად? მე მაგინებს შე. რა შენ გაგინებს? ჩემი კარგი მოტყობ ხო ბიჭო. წამოდი ეს შენ განა რა. შენ რა მოდი ხა მასე უნდა მათხოვა უნდა იარო და შენ ასე მასე დადიხარ ჯეისონ სტეფხემივით და ემასავით. ვის ვებრანჯები ბიჭო? გამეიცვალეთ ხო ბიჭო? ვის ვებრანჯები ბიჭო? მკვდრიც ამთხოვა. გადი ხო ბიჭო დაჯეხი. გამეიცვალე. მათხოვა ეს მა ბიზნესი თუ აი დამატყდა თუ აი იმინჯი და ის ხე იყოს ბიჭო. რილია რაღაც მონჩი შე ჩემი. თითი მოხ დედა. და იცა პივა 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 პივა. მამიდა! მამიდა! მამიდა, მამიდა, რო იყო გოგო. აგერ დარეკახა ბებია ჩემა. მამა ჩემი ჩამოდის ქორწილი უნდა გადავიხადო. ქორწილი უნდა გადავიხადო. ფაქტობრივად გადეხდეს გოგო, ფაქტობრივად ატყობ რომ მოვატყუო პოლონეთები რომ ახლა მავიყვანეს საქონელი ცოტა. მამიდა, ფაქტობრივად ვინ იხდის 300 კაციან ქორწილს? 300 კაციან? ხო. ვინ გამოხშიროს მამიდა, ვის დატოვებს აბა მითხარი? მასავს ტანჯულისაც გაყავს ფაქტობრივად ცოჯველი კაცი. რა იყო? ვისა, მამული? დაჩვენდი შენ გვალეც მუგზარი დღესაც არ იცის. სამი შვილი ყოლებია მამიდა იმას ბიზნესზე დაჭერდა, ახლაც მე რიცხება მაგისი ფულები. მე ვარ რომ ელაპარაკო სხვას. მე ვალერის დავცინოდი და რა გამიკეთა ეგ ჩემმა შვილმა. ემესი არ იყოს. გულოს გმარს ყოლებია საყვარელია. სულ ყველა მეცის რა გულო რა დააბრმავა თუ არ მეყვირდეს გაბეცავეთ მონოლის. კაი, მამიდა შენ ნუ გაილაპარაკებ ახლა სხვაზე. რავა? არაფერი ისე. მესამე დღეა მშიერი ვიყავი ძმა. სავ! სავ! აბი სისხლი კი არა ჩემი დედა დავატირებ. შაურმა უნდა გედემესხა თურმე. ბიჭო, მედი უთხარი კაცო. ჩემმა ძმაკაცმა ძალიან ბევრი სისხლი დაკარგა და თქვენი ყველის სოუსი რო გადაუსვა თუ შეიძლება. აქ დავყავდი ხოლმე ფეიქს. ფეიქო. მე შენ გიჩვენებ ფეიქ. მე შენ გიჩვენებ მოდი იყო. აა. მაშინ მე რატომ მიეკავე? მაინც ჩემი ტელეფონის ნომერი მიეცი სიმონ. მოგუ არის ხო? გუშინ მე მირეკავდი სანამ გადავარდებოდი. უპასუხე მე რას მიმაშვები ჩემი ბოსო. უთხარ ჩემი ნომერი წაშავნა, შენი ნომერი, შენის ნომერი მიათითები ესე. ალო. რომელი ხარ ბრატ? მოგ. აა! იესნა გისანი მაგრამ ჩემ მაგას ნუ აწუხებ თუ შეიძლება. არა ბიჭო, მაგარ ნერვებზეა პრობლემები აქვს, იმ ნერვოზია გაქანა, ხო? გამიჩითები ძმაკაცო. არ არის ბაზარი. ბიჭო, შაურმა ხო არ გაგისწორდება სიმ მაგა? ა? რა ფიქრობ? არა. კაი წვაქნი აითქო. არ მინდა ბიჭო, არ გამოგიკვითა არაფერში. კაი, დავაი. კაი, ბრატ. პროსტა ტოპიოს აღარ დაურეკო ბიჭო, მაგარი ნერვოზი რაღაცა. აცალია თქვენთვის თქო ძმა. აცალიას, დავაი. საღო, ჯიგარია ეს. გეიჩიტეთო ბიჭო, რაღაცა საქმე გვაქვს. ბიჭო. მედი კაცურად. ერთი ვიდეო გადამიგე რა. იდი ნახვე. ძმობას გაფიცე ერთი ვიდეო. რა ვიდეო გადაიღო? მედი გასასწორად მინდა, იდი. მეც გამოჩნდა. არა, არა. იმენა მე ეს. ფეიკო! თუ გონია შენ გარდა სხვა ფეიკები არ არსებობენ სიმონ და შაურმას არ ამკისხლობს ძალიან ცდები მაგარი მუტელი მიღებს ახლა ამ ვიდეოს. გადი გოგო მოცილი აქედან. შენ აი რა ფიცერებისთვის აღარც მცალია რა. რა იმედი გაგვეცი. შემჭამეს რა. მეუღლე რითი გარდაიცვალაო რა თქვით? ძალებით. ბევრს ვამბობ. აი შვილებმა მიკვდეს ვიცოდი რომ მაგას მეტყვა. აი რატომ იკლავენ ამ დალევით თავს რა? მოდი, მოდი ბიძია, მოდი. გამარჯობა. ეს მონადირული ხომ ახალია? კი, ახალი მოტანილია. ქალბატონს მაგას როგორ რაღაც ახალია თავისთავად აბა რა არის? ამ ქალი მაგას გაყიდის ძველს. რაც არის იმაზე ნუ დადებ თავს, გამორთული არის ნახევარჯერ ეს მაცივარი გამარჯობა. გამარჯობა. მაცივარი რატო გამორთული? რატო და მავიხდი ამის მუხრანი და იმიტომ არის გამორთული. ნაცი ვარ, ნუ გამამიტან დაია და მე გადავიხდი ჩემ გადასახადსაც და შენ გადასახადსაც. ძალიან კარგი. კაი ტოფები გვაქვს. კაი პივა გვაქვს იქ და მობრძანდით მერე. საღა არის პივა ეს? შენ გაგიჟდა ტიფა იქ, მე ვიტან შვილო, მე ვიტან და მობრძანდით. თუ რამე მე ჩემი ნომერი იცის ბიძა შენ მატა დამიმასქინით რა. დავაი უბედე. შუ დაგარქე სამ ახალგაზრდობამ ეს ქალბატონის სნობა და ეს სიუჟდელე დადემთ ისე პრიცეპკას ავიწყავთ მოკიდებული უკან რა. ყანჩულა ხო არაფერი გინდა ბიძია? შაურმაზე ხელი მეგარის იმ პივოს ვერ დაკრავ. მუშაობ რა პივა. არ მეგერიდოს მაგაცმა აქ ერთი ორლიტრიანი კიდე მანქანაში ბიჭო რას გიყვებოდეს იმ. კაროჩე გევიჭერი ხელი ჩემი ნენა მადირეს იმო გევიჩი და საავადმყოფოში იმო ჩემი ნენა მადირეს იმო 3 ლიტრა სისხლი მაქვს დაქცეული იმო გვევით ყუაზე ხარ ყველაფერი ჩაფარსული მოპირკეთებული იმო და ვიფიქრე ბიჭო ბარემ აქ მე ხო ტრაქში ბეწვის ჩაბრუნება მაქვს. ხო და ვიფიქრე სიმონ ბარემ მაქანა ვარ ჩემი დედავადი როდის მოხვდები კიდე მე აქ ხო არა მე ვიფრუნო სიმონ ერთი ფიქრი ვფიქრობ ჩემი დედავადი ბარემ მაქანა ვარ როდის მოხვდები სიმონ ჩემი მოიც მოდი საქმეზე გადავიდეთ რა. ბაზარი არ არის გეჩითება ჩემი ბრატი სიმონ და დავცხო სიმონ აა მე ვიდი სად ხარ შეჩემო სიმონ ტუალეტს ვერ მიაგინე? ერთი წამი ბიჭო. გამარჯობა, გაბრძანდებით. კარგად, თავად? რა ვიცი, ღვთის ჩვენ ბიზნესს. მოკლედ, როგორც დაგვფინდით კომპანია ტანჯტოპს შემოაქვს მთლიანი უკულინგუსს დავფარებთ ბოლომდე დღესვე. ვა, მართლა? დიახ. ძალიან სასიამოვნო. იცით რა, რადგან ასეა საქმე, ერთ კარგ რაღაცას გეტყვით. ჩვენ ასეთ კლიენტებს კიდევ უფრო მეტ ხელსაყრელ პირობებს ვთავაზობთ. აი მაგალითად თქვენ შეგიძლიათ ახლა გააკეთოთ პარალელური ლიზინგი და უკულინგუსი. უკულიზინგი ძმა კაცო. და რას ნიშნავს ეს უკულინგი? მოკლედ თქვენ შეგიძლიათ ეს კონტრაქტი შეინარჩუნოთ და პარალელურად გაიყვანოთ ახალი მანქანა. თან ნახე 30,000 ლარზე მეტი ღირებულების მანქანას თუ გაიყვანთ, 50 ლიტრს აწვავს გაჩუქებთ. ერთი წამი, რას დამაფეთეს? ძალიან კარგია და რა მითხრათ, ნახე რა ვერ გავიგე, ანუ ჩვენ მოვიყვანთ მანქანას და მის კლიენტს და თქვენ დაუფინანსებთ ამ მანქანის კლიენტს ფულს თუ თქვენ გიდგათ უშუალოდ ეს მანქანები სადმე? არა, ორივე შემთხვევაში დაგაფინანსებთ, მაგრამ ჩვენ ავტოსადგომზე თუ მიხვალთ, უფრო სწრაფად მოხდება ეს პროცედურა. თან მანქანა უკვე გადაფორმებულია. 20 წუთში წაიყვანთ. გვინდა შენ? ერთი წამით, კი, გვინდა, მაგრამ უბრალოდ ჩვენ ბიზნესებს გადავხედეთ და ვინმე თუ ყავს დაქცეულ გაჭირვებული, იმას თუ გამოუყვანთ რა. მე ვარ ჩემ ერთი წამი. იმიტომ რა ვიცი, ორი-სამი დღეა ჩვენი პალასა ცხოვრების და ბიზნესის ისე მიდის, რომ აღარა მგონია რომ სისხლი დაგვჭირდეს რა. მოკლედ გადავიხდით ჩვენ უკულინგუსს და სხვადასხვა შეგეხმიანებით თუ რამე. კი ბატონო. ქვემოთ ხო სარაოში? კი, იქ შაბლონი გამზადებულია, ჩახვალ გადაიხდით. კარგად ბრძანდებოდეთ. პივას დაგიტოვებ თუ გინდა სიმონ, მაქვს ერთი ცალი. არ მეგერი. მუშაობ. იმუშავეს მაგაცო სიმონ, ბაზარი არ არის სიმონ. დავაი. ეს ზონი მარჯვენა ხელს ვერ გართმევს. თავს მიხედე. წავედით. უბერე სიმონ. საღამო მაგარ ფერებში ხარ სიგრიმდე რამე სიმონ. სპეციალური კლიენტებიო, მე მგონი. ვინ არის სპეციალური? ჩემზე თქვა შეჩემ. შენ ხე ხარ სპეციალური შეჩემ. ძმაკაც. ბიჭო, მანქანა არ მინდა სიმონ, სკუტერი როცა ვიყვანო, შეიძლება, ხო? კი, სკუტერ ლიზინგიც შეგიძლია გააკეთო. საღ, სკუტერ ლიზინგი. აა, ნენა შეარაკაცო, ნენა ხელი შეარაკაცო, ნენა! ჩემ კანაში ბიზნეს პატიორები ვათავებთ. ო, მოღალატეებს უახლოო! ა, როგორ გაუმართო? ნონა! როგორ ხარ ნონა? გამარჯობა. გამარჯობა! რა კარმა გადმოგაგდო ნონა? აი, მაღაზიაში დავიწყე მუშაობა. რომელთან? აქანაა თუ იქანა? აქეთ. მუხრანასთან. ძალიან კარგი, გამეხარდა დაიგო. მე დიდ პატივს ვცემ თქვენს ოჯახს. გაიხარეთ რობერტ. რომ მოდი. რობერტ, მოდი ერთ წამი აქ. რა იყო? რა რობერტი? რა გინდა ბიჭო, ასე მიცნობს ეს? შიდან ძმაო, შიდან. შტაბში ვიყავით ერთად. ო. წამოდი აქეთკენ. მოდი ბიჭო. ხო თქო ბიჭო, ხო თქო სიმონ, წყლის ქვეშ არის სულ ყველაფერი ბრატ, რაც მე ბადა ჩემი დედა ვარ. იმენა. მას ზუსტად არ ვიცი ახლა ძმა კაცო, მაგრამ 3-4 ჩაყრა რო იყო მინიმუმ ძალიან მაგარი ეგ ზუსტად ვიცი. დაამთავრე თუ შეიძლება საუბარი. დაი თვის მიტყავე, დავაი. რა იყო შეჭემა? ერთხელ დამარეკინებოდა. რა ჯიბო რა ჯიბო. ერთი დამარეკინე სიმონ ფეიქს უნდა დაურეკო გვეჭვები. ჯიბო რა ის სიმონ და ჯიბო რო შენი სალაპარაკო გახდება იმ ცხოვრების დედა. ფეიქის ნომერი არ გიწერია შენ ჯიბო. არ უჯახა, შეიწერე ერთი გოგო მყავს იმო, რა იყო, რა უნდა ამის დამახსოვრებაზე. ყელში მაქვს ძმაო, შენი ცხოვრებაც, გოგოც და ყველაფერი. აი ხარ. ალო. აუ რა ჩიჩიტა არის არ გადის იმ. არ მპასუხობს უდიში. დოვი. იმიტომ რომ სცი ხარ ძმა. ხო, ბაზარი არ. არ მპასუხობს. რას ვაკეთებ, რას ვაკეთებ, რას ვაკეთებ? ბიჭო, ყველაფერს არ ყველაფერს ძმა, თუ რამე დამექმე და ეგ ცხოვრებაში ყველაფერს არ ერთად გიძემ მიყვანე პროსტა სიმონ უეჭველი ვიცი სადაც. ყველაფერს. რას ვამუხამებ იცი? თავიდან ბოლომდე შენი გულისთვის ძმა, წრეზე ვტდია რომ თავიდან ბოლომდე ვაფშე. აუ მაგრამ 260 лари, представляешь? Нихуя себе! Вот так. ლუიზა! 260 ლარი მივაჭრეთ. მივაჭრეთ, შეგენას ნახევარი მუგზარი მივაჭრე კალბასებზე. კარგია, შეინახე ახლა ბაგი, შეინახე, შეინახე კაც. ღობე არის გასაკეთებელი ექანა იქით სამხარეს, რა ვიცი, ეს სახლი ყველა ასე თუ არ იყოს. რა, ზაპროსა გევლებ. აქ ხო სუფრა, ამნაირი სუფრა. ჩემი ძმის მაღაზიაში არ გეიშლება. აუ! ვერ გეიშლება. რაც არის, არ გისახს რა. ეგ არის რა. ჩაარტყი. აუ! რა გინდა, კაინას მიხარ, კაინა ჭვიხარ. სანამ დაგვიწყვეტი ერთმანეთი. ცოტა აქ ეგ ვიცი. როგორ? უვანიაში გივლის რო რა. დავაი, მიდი. დავაი. აუ! აუ! რა ბიჭო? ვაიმე, ვაიმე. გებრძანდებით. ძალიან ულამაზესი დღე მაჩუქეთ. და ეს კინო მოხრანი. დაველოდები ხვალინდელ დილას რა. ძალიან დიდი მადლობა. შემოუკვდი და დაშეს მუგზარ საქონელო. ფეიკო! ფეიკო! ფეიკი არ დაგინახია კაი კაცი. ფეიკო! აა, სად ყოფილა ჩემი დედა? რატომ ამბავ გოგო შენ? ძაღლის სხვა სიმონ კაცად რატო აღარ ჩემი დედა ვატირე სიმონ? რატო გინდა რომ გამასულელო და ამბრიოს დამაგებული კაცი? რა დამამშვიდებს გოგო მშვიდობა გაქვს? არაფერია. ეს ვინ დაგითრევიე ესე? გაუმარჯოს კაი კაცი. საკმარისია უმროსო. რა ყველაფერი ჩემი გასაკეთებელია. სად ვიყავით ბრატ? სროკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მეხოდი მე გენაკლებ ბრატ. მაგაკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა გეხარჯა ბრატ, ერთი პარა დარჩა ბრატ. მევიდა ტოპე და წევიდა ბლატო და ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდი ამიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პარო და ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათთან. მასა გვისმენს ბრატ. ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია, ბოშ. მოდიან. რამე გინა? მოდიან. რამე გინა? მოდიან. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენც. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ, გევიმართებით ჩვენც. ტოპე არასწორებს არ უტარებს არის ფაქტი. ასე რა. შეთესლო ვაჟა-ფშაველას რა თქვი? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრით? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა ისევე ვარ ძველებურად.